მუსიკალური კლიპის პრემიერა გვაქვს დღეს. ამ კლიპის გადაღებას თავის დროზე იმდენი ხმაური მოჰყვა, რომ გადავწყვიტეთ, საკუთარი თვალით გვენახა რა არის აქ ისეთი, რასაც შეიძლება ასეთი აჟიოტაჟი მოჰყოლოდა. პრინციპში ალბათ სხვანაირად არც შეიძლება რომ ყოფილიყო ამ კლიპის რეჟისორი შოთა კალანდაძე. საღამო მშვიდობისა. ძალიან დიდი მადლობა რომ მოხვიდეთ. ეს არის ნუთა შანშიაშვილის სიმღერაზე გადაღებული კლიპი. და როგორც ყველა შენი ნამუშევარი ხმაურით და სკანდალით არის გარემოცული, იმიტომ რომ კლიპის პრემიერა დღეს უნდა შედგეს და ჯერ იყო სკანდალი, ისე რომ კლიპი ეთერში არც გასულა. რა მოხდა და რაზეა კლიპი? როგორია და რატომ ხმაურობს? სკანდალი რატომ მოხდა თუ რატომ? ჯერ მითხარი, რაღაც ესეთი კლიპია, განსხვავებული, ცოტა ეროტიულიც, ვნებით სავსეც, თან ლამაზი. დიდი მადლობა. აი ისა ნუცამ შემომთავაზა, რომ გავაკეთოთ კლიპი, ძალიან ცნობილი, ესე იგი ვიქტორ ჩაიკამ დაუწერა ნუცა შანშიაშვილს სიმღერა. ეს ვიქტორ ჩაიკას სიმღერაა. სიმღერაა და რომელთანაც ნუცა მეგობრობს. ხო. და ისა როგორ არა მეთქი აბა რა და დავიწყეთ გადაღება და ვიფიქრე ვინ უნდა მომეწვია, და რასაკვირველი არა რაღაც სამი დღის ფიქრის მერე მაკაზე შევარჩიე. რატომ შემოგთავაზა ნუცამ რომ შენ გადაგეღო როგორ გონია? ნუ ეხა რა ვიცი, აბა ეს ნუცას კითხეთ, მაგრამ ეს უკვე მეხუთე თუ მეექვსე კლიპია ნუცას. რომელიც შენ გადაიღე? რომელიც მე გადავიღე. და ისა თან ისეთი პორტრეტულია, რაც მე უნდა გადამეღო. და ეროტიული. ნუ ეროტიულიც ხო. რატო? რატოა ეროტიული? იმიტომ რომ ლამაზია, მშვენიერია. რატო არ შეიძლება თუ ეს იქნება, მე არ ვიცი რამდენად მივაღწიე ხელოვნების დონეს, მაგრამ მე მინდოდა ფრესკები ყოფილიყო, მე მინდოდა განათებაზე ყოფილიყო აქცენტი გადატანილი და რამდენად გამოვიდა მაყურებელმა შეაფასოს. ხო და მოვიწვიეთ მაკა, გიორგი, მეორე მაკა შალიკაშვილი. დიახ. გადაიღეთ კლიპი და ატყდა ხმაური. ხო, რა მოხდა იცით? აი არასწორი კადრი, ცუდი კადრი, რომელიც არ შევიდა კლიპში, შემთხვევით გაჩნდა YouTube-ზე. სხვამ დაადო ვიღაც პიროვნებამ მუსიკა, აბსოლუტურად რო არ უხდება ისეთი და ნუ დააწერა ჯერ რაღაცა იასონი და მედია აბსოლუტურად სხვა, ნუცა ჩემ სხვა მერე მაკა მოვიდა ჩვენთან, ამაზე ისაუბრა, მერე ატყდა ამბავი პრესაში და სკანდალიც შეიქმნა. როგორ ახერხებ, რომ სადაც შენ ხარ ყველგან ხმაურია? მე მართლა არაფერ შუაში არ ვიყავი, მართლა ისე მოხდა, რომ მოიპარეს ეს კადრი და ატვირთეს. კადრი როგორ მოგპარეს? ნუ როგორ იყო, იცი, აი დაიჯერებ არ ვიცი ბოლომდე. იმიტომ რომ მე რაც ავტვირთე, ის კადრი იქ არ იყო. უყურე შენ? ანუ საიდან მოხდა არ ვიცი, ეხა იქ კი იყვნენ ჩემი დამხმარები რაღაცა, თუმცა ფაქტია, რომ კლიპის მიმართ ინტერესი ერთიორად გაიზარდა ამ ყველაფრის მერე. ხო? კი, ესეა. შენ და მაკა შერიგდით ამის მერე? კი, არა, არც გვიჩხუბია, ნუ ეხა უბრალოდ ცხელ გულზე მეც რაღაც არაკორექტულად გამომივიდა და იმასაც, იმიტომ რომ რატომღაც იმან ჩათვალა, რომ ეს ჩემგან წავიდა, ეხა მეც ესე ვიფიქრებდი, ხო, რომ მაინც რეჟისორი მე ვარ. ხო და მეც ესე ვიფიქრე, რა მესმის, მესმის. დაუძახოთ მაკას. დაუძახოთ. მაკა შალიკაშვილი. საღამო მშვიდობისა. აი ასე უბრალოდ. მობრძანით ქალბატონო. შენ და შოთიკო ეხლა როგორ ხართ ერთმანეთთან? ძალიან კარგად. შერიგდით? გაარკვიეთ ურთიერთობა? კი, გავარკვიეთ. აი ეხლა ისეთი როგორი უწყინარი და საყვარელი სახე აქვს, შეხედე, როგორ შეიძლება ეხლა ამაზე ნაწყენი იყო, ან საერთოდ არც ყოფილვარ ნაწყენი, უბრალოდ, ნუ დარწმუნებული ვარ ყველა ნორმალურ ადამიანს, როდესაც უცებ ვნახე შოთიკო ეს ვთქვათ რაღაცა კადრები, მქონდა რეაქცია, რომ საიდან მოხდა ეს კადრები რა აქ, მეც იგივეს ნუ აი მე აბსოლუტურად არ მაქვს ამ შემთხვევაში, მე გავცეცხლდი ან გავგიჟდი. რეალურად ჩვენ ამ კლიპის ეთერში გაშვებას სწორედ ამიტომ გადავწყვიტეთ, რომ მართლა გულთბელად დაგვაინტერესა რა არის ამ კლიპში ისეთი, რასაც ასეთი ხო და არაფერი არ იყო იქ ისეთი, მე ვის თამაშობ? ვინ არის მაკა? მაკა არის ერთ-ერთი პერსონაჟი, რომელსაც უყვარს მეორე ადამიანი. განზოგადეობულია, რატო გითხარი, ეს ყველაფერი არის ფრესკებზე აგებული და განზოგადეობ ბიჭისა და გოგოს ურთიერთობა. მე გეტყვით ერთ რამეს უბრალოდ, რომ მე ამ ადამიანთან მიმუშავია და მე როდესაც დამირეკეს და როდესაც მითხრეს, მე. მე მსახიობი. მე დაგირეკე. ხო, როდესაც მითხრეს რომ შენ უნდა ითამაშო ნუცა შანშიაშვილის კლიპში, მე ძალიან გამიხარდა. იმიტომ რომ ვთვლი რომ შეიქმნა რაღაც ადამიანთა ჯგუფი, ამ ადამიანებს ადრეც აქვთ ერთად ნათამაში, გაკეთებული, შექმნილი ფილმები, ურთიერთობა აქვთ და ვიფიქრე რომ ეს იქნებოდა ჩემთვის, რა თქმა უნდა, მათთვისაც და ჩემთვისაც ძალიან კარგი და მე ძალიან მიხარია რომ ეს კლიპი თუ კარგი იქნება და მაყურებლისგან ესეთი გამოხმაურება დადებითი მოყვება, მე ძალიან გამიხარდა. მაკამ პირველად უნდა ნახოს ეს კლიპი და გავამხელ რომ ძალიან ნერვიულობს, მაგრამ იმიტომ რომ ვთვლი რომ ძალიან მაგარი გოგოა. ნუცა? ძალიან. ნუცა, ჩემი აზრით არის და ძალიან მაგრად მღერის. ძალიან მაგრად და მე მიხარია როდესაც ნუცას კლიპში ვთამაშობ. ძალიან კარგი. კლიპში ორი მამაკაცი თამაშობს კიდევ. იცი მეორესთან არ ნაკლებად შეხება მქონდა მე. საერთოდ არ იცი. ეხლა გექნება შეხება ორი დუეტი. აქედან ერთი საკმაოდ ცნობილია და მაკა კარგად იცი. გამარჯობათ ბიჭებო. მოდით, მოდით ჩვენთან. გავიგიდო რომ ჩემი გემი დამიზარება. მაგრამ ნურას უკაცრავად. ჩემო ლამაზო. მაინც გვერდი გვერდ. აბა ბიჭებო, მითხარით ეხლა ვინ ხართ? ვუთხრათ მაყურებელს ცოტა ისეთი ეროტიული სცენებიც არის. ცელოფანი გაქვთ შემოხვეული, პოლიეთილენის, რა ქვია? ცელოფანი, პარკები. ხო, ცელოფანი გვაქვს შემოხვეული. რატო დიეტაზე ხართ თუ რატო? არ ვიცი, რეჟისორის იდეა იყო. შიგნიდან შიშვლები ხართ და გაუგებარია, არ სულ შიშვლები არ ვართ ეხლა, რაღაცა მაინც გვაცვია. აჰა, კარგით. ეს ძალიან ხელი რაღაცა მისასალმებელია. გვაცვია, მაინც შეგრძნება არის ერთმანეთის ხო. შეხება. აბა ვინ ხართ, ვის თამაშობთ? მე პირადად იცი რა არის, <clears throat> ამ ორ ადამიანს მოვიდა კონფლიქტი, მერე მეც რაღაცა შევეცადი ჩემი რადიოთი შემერიგებინა. და როგორ უყვართ? მე ვთვლი რომ მე ნასიამოვნები ვარ ამ კლიპით, იმიტომ რომ იცი რაშია საქმე, მე კარგი ამბავი მაქვს ამ კლიპთან დაკავშირებით. ეხა ტურნე ეწყება. აი ეს უფრო მნიშვნელოვანია ჩემი აზრით. ისა ამ კლიპთან დაკავშირებით უფრო მნიშვნელოვანია, ვიდრე ეს სულელური სკანდალი, რომელსაც მე საერთოდ არ მივაქციე ყურადღება. ყოჩაღ. ტურნე ეწყება ევროპაში, გერმანიაში უკვე დაგეგმილია და ნიუ-იორკში და ლოს-ანჯელესში იქნება კონცერტები, სადაც უკვე გადის რეკლამა არწივი აიზე ამ კლიპის კადრებიდან ის კადრები ხომ არა, რომელზეც მოყვა დიდი თვითონ ისა იმაზე იქნება ჩემი ფილმის კადრები ნაჩვენები და საქართველოდან მიემგზავრება ტყვითელაშვილი, გენიალური. ისა და ესე იგი ჩემი ფილმის რეტროსპექტივა იქნება მის კონცერტზე, აგრეთვე ეს კლიპიც და თან ტყვითელაშვილი საქართველოდან. ძალიან გული მწყდება, რომ ნუცამ ვერ მოახერხა კლიპის პრეზენტაციისთვის თბილისში ჩამოსვლა, თუმცა დარწმუნებული ვარ ის ახლა გვიყურებს და მასაც ძალიან აინტერესებს, როგორ ჩაივლის ასეთი გახმაურებული კლიპის თბილისური პრემიერა. არც ერთ მონაწილეს შეთიკოს გარდა კლიპი ბუნებრივია ნანახი არ აქვს. ყველა მე მგონი ძალიან ნერვიულობს. არა, იცი რა არის, ჩემი აზრით სანერვიულო აქ არაფერი არ არის იმ მხრივ, რომ ჩვენ რაც გავაკეთეთ, იმას ვნახავთ, ხო? ანუ აქ მოულოდნელი ძალიან ლამაზი კლიპია და მინდა მიულოცო მე რეჟისორს დარწმუნებული ვარ, როგორც მისი და გილოცავთ მაშინ გილოცავთ თქვენ, იმიტომ რომ ეს მაინც არის ძალიან ცნობილი კომპოზიტორის და მე მგონი დარჩება თქვენი ურთიერთობა, თქვენი ეს ახალგაზრდობა ამ კლიპით და მე ამით მე მგონი კმაყოფილი უკვე დარჩა და დაიწყო კიდევ. და სანამ არტივი ის ეთერში გავა შოთა კალანდაძის და ნუცას ეს ერთობლივი ნამუშევარი, მოდით ჩვენ ვნახოთ. პირველად ექსკლუზიურად.